მოგესალმებით. 2 წლის წინ, როცა ამ ორგანიზაციას ქმნიდით, გვინდოდა პარტიულ და პოლიტიკურ საქმიანობაში ქალების როლისა და ჩართულობის მაქსიმალური უზრუნველყოფა გაგვეკეთებინა. მიხარია, რომ პარტია ქართული ოცნების ამ გადაწყვეტილებით ნამდვილად მოვახერხეთ ჩვენი გუნდის შიგნით წარმატებული და აქტიური ქალების მობილიზაცია გაგვეკეთებინა. ჩამოგვეყალიბებინა ქვეყნის მასშტაბით ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქალების ქსელი. მოგვეზიდა ახალი წევრები, გვემუშავა ქალების საჭიროებების იდენტიფიცირებასა და მათი გაძლიერებისკენ მიმართულ პოლიტიკაზე და მიგვეღო ხელშესახები შედეგები. 2 წლის წინ ჩვენ კარგად გვესმოდა, რომ ქალების გაძლიერების დროებითი სპეციალური ზომები, როგორიც არის კვოტირება, სახელმწიფო ორგანოებში ქალების წარმომადგენლობის კრიტიკული ოდენობის, ანუ მყისიერი შედეგების მიღების ერთგვარი და ერთ-ერთი გზა იყო. თუმცა პოლიტიკურ სფეროში არსებითი თანასწორობის მიღწევა გრძელვადიან და შენარჩუნებად შედეგებზე ორიენტირებას მოითხოვს. სწორედ ამ ფაქტორის გათვალისწინებით იქნა მიღებული გადაწყვეტილება პარტიის შიგნით ქალთა ორგანიზაციის შექმნაზე, რაც თავის მხრივ ხაზს უსვამს პარტიის შიდა დემოკრატიის მაღალ ხარისხს და გაცხადებულ პრიორიტეტად ასახელებს ქალების საჭიროებებს. განვლილი 2 წელი მნიშვნელოვანი მიღწევებისა და გამოცდილების გზა იყო, რისი გაკეთება შევძელით ამ მცირე პერიოდში. სიამაყით გეტყვით, რომ ჩვენ ერთობლივი და დიდი ძალისხმევით შევქმნით რეალურად ფუნქციონირებადი სტრუქტურა პარტიაში, რომელიც არ ატარებს უბრალოდ დეკლარირებულ ფასადურ ხასიათს და რეალურად ზრუნავს ქალების პოლიტიკურ გაძლიერებაზე. შევქმნით ქართულ პოლიტიკურ სივრცეში ყველაზე მრავალრიცხოვანი ქალთა ორგანიზაცია, რომელსაც აქვს გამართული სტრუქტურა და ფუნქციონირების მყარი საფუძველი, რომელიც გაწერილი არის ჩვენს წესდებასა და დებულებაში. აღნიშნული უზრუნველყოფს ქალთა ორგანიზაციის აღმასრულებელი რგოლის, თბილისისა და 10 რეგიონული საბჭოს კოორდინირებულ მუშაობას. ჩვენს გარშემო შემოვიკრიბეთ საზოგადოებრივად აქტიური და მოტივირებული ქალები და მოხარული ვარ, რომ გაგიზიაროთ ინფორმაცია 2022 წლის მერე ჩვენი ახალი წევრები, მხარდამჭერები, სადღაც 6000 აჭარბებს. ჩვენ შევქმნით პლატფორმა, სადაც ქალების ხმა ისმის. მათ უშუალო კომუნიკაცია აქვთ პარტიის ლიდერებთან და გადაწყვეტილების მიმღებებთან. შევქმნით მენტორობის, გამოცდილების გაზიარების და პიროვნული განვითარების სივრცე. ჩვენი მთავარი მესიჯები მივიტანეთ უამრავ ქალთან, რომლებიც პოტენციურად შეიძლება გახდნენ ჩვენი ორგანიზაციის წევრები ან წარმოადგენენ ელექტორატს. ამ პერიოდის განმავლობაში შევხვდით 40,000-მდე ქალს. ჩვენი მთავარი მიზანი ერთი მხრივ მათთვის ჩვენი პოლიტიკის და სახელმწიფო პროგრამების გაცნობა იყო, მეორე მხრივ კი მათი საჭიროებების და გამოწვევების იდენტიფიცირება. წინა პლანზე წამოვწიეთ ქალი ამომრჩევლის საჭიროებები და დავიწყეთ როგორც პარტიის შიგნით, ასევე შესაბამის ორგანოებში მათი ადვოკატირება. განვლილმა გზამ კიდევ ერთხელ დაგვანახა ჩვენი ორგანიზაციის პოტენციალი და დაგვარწმუნა, რომ კიდევ ბევრი სასიკეთო ცვლილების განხორციელება შეგვიძლია. ყველა წარმატების ისტორია ერთიან და გუნდურ მუშაობას ეფუძნება. ჩვენ ვაერთიელებთ ქალებს საქართველოს ყველა რეგიონიდან. ქალებს, რომლებიც არიან ხმა საკუთარი ოჯახების, საკუთარი რეგიონების, ეთნიკური თუ რელიგიური ჯგუფების, ხმა მეწარმე ქალების და ფერმერების, ხმა იმ ქალების, რომლებიც არ შეეგუენ ძალადობას, გაიმარჯვოს მასზე და ამ შემთხვევაში სხვებისთვის არიან საუკეთესო მაგალითები. ქალებს, ვინც დარწმუნებულები არიან, რომ მათაც უნდა შეჰქონდეთ თავისი წვლილი ქვეყნის განვითარებაში. მადლობა მინდა გადაუხადო თითოეულ ჩემს თანაგუნდელს, ვინც ქალთა ორგანიზაციის დაფუძნების დღიდან თავდაუზოგავად შრომობს და დებს კონკრეტულ შედეგს. უმრავლესობა თქვენგანი ჩვენი პოლიტიკური გუნდის დიდი ხნის ერთგული წევრები ხართ და მიხარია, რომ ახლა უკვე ჩვენ ყველა ერთად კონცენტრირებულად მუშაობთ ქალების გაძლიერებაზე. მადლობა თითოეულ თქვენგანს ჩემი როგორც ორგანიზაციის თავმჯდომარის მხარდაჭერისთვის. განსაკუთრებულ მადლობას გიხდით ახლად შეძენილ ჩვენი ორგანიზაციის ახლად შემოერთებულ წევრებს, მხარდამჭერებს, აქ დამსწრე საზოგადოებას, გაცხადებული ნდობისა და ინტერესისთვის. ჩვენ აუცილებლად სამომავლო წარმატების არაერთ ისტორიას გავიზიარებთ. და ბოლოს, როდის გადადის პოლიტიკის განვითარება უფრო მაღალ ეტაპზე, როცა საზოგადოების ყველა ჯგუფს აქვს მასზე მიმართული და მასზე მორგებული მიდგომა. როცა პოლიტიკის მიზანია გამოკვეთოს და წამოწიოს თითოეული ინდივიდი, ადამიანი მისი შესაძლებლობების და უნარების მიხედვით. როცა ქვეყნის განვითარების ყველაზე დიდი რესურსი არის ადამიანი და ამ რესურსების მაქსიმალური მხარდაჭერას იწყებს. ქალები ჩვენი ქვეყნის 52% წარმოვადგენთ. ქალებს და კაცებს
ერთად შეგვიძლია ჩვენი ქვეყნის უკეთესი მომავალი უზრუნველყოთ. მიხარია, რომ ჩვენი პოლიტიკური გუნდის გაცხადებული მიზანია ადამიანზე ორიენტირებული პოლიტიკა, ხოლო ქართული ოცნების ქალთა ორგანიზაციის პირდაპირი დანიშნულებაა ქალების გაძნელება, წარმატება ჩვენს მიზნებსა და ამოცანებში. გამარჯვება 2024 წელს. დიდი მადლობა ყველას და ახლა მე მინდა სიტყვა გადავცე ჩვენი პარტიის პოლიტიკური საბჭოს წევრს, ქალთა ორგანიზაციის პოლიტიკურ მდივანს, კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრს ქალბატონ თეა წულუკიანს. ყველას მოგესალმებით და მინდა თქვა ძალიან გულწრფელად, რომ დღეს არ არსებობს ჩემთვის უფრო საპატიო მისია, ვიდრე თქვენთვის მადლობის თქმა გახლავთ. თქვენთვის, ვინც 2012 წლიდან და შემდგომ წლებში დადექით ამ პარტიის გვერდით და შესაბამისად იმ ღირებულებების აღსასრულებლად, რომელსაც ქართულმა ოცნებამ და მისმა დამფუძნებელმა ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა ჩაუყარა საფუძველი. მადლობა ამისთვის. მადლობა ჩვენს ახალ წევრებს და განსაკუთრებით ჩვენზე უმცროს გოგონებს და ქალებს, ვინც დღეს აქ არიან და ვინც შემოყურებს იმედით. იცოდეთ, რომ ეს ჩვენთვის ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა. ცხოვრება რთულია, ამას ჩვენი ბებიებიც გვეუბნებოდნენ და ქალის ცხოვრება კიდევ უფრო რთულია, მაშინაც კი, როდესაც ხარ ბედნიერი. ამიტომაც იცოდეთ, ვინც ჩვენზე უმცროსები ხართ, რომ ჩვენ აქ ვართ თქვენთვის და თუ რაიმე შეგვიძლია თქვენს გვერდით გვიგულებთ. ჩვენ დიდი გზა გამოვიარეთ ყველამ ერთად. დღეს კვლავ ბრძოლის რეჟიმში ვართ. ვიცავთ თავს, ვიცავთ მშვიდობას და სტაბილურობას. მადლობა ღმერთს, რომ ჩვენ ეს ყველამ ერთად შევძელით და მადლობა იმ ერთადერთ ადამიანს, რომელიც არის მშვიდობის და სტაბილურობის გარანტი ამ ქვეყანაში უკვე მე რამდენი წელია, ბატონ ბიძინა ივანიშვილს. მადლობა დღევანდელი კონფერენციის ინიციატორს და ქალთა ორგანიზაციის ხელმძღვანელს, ქალბატონ ნინო წილოსანს და გამგეობის ყველა წევრს. წელს საარჩევნო წელია. წელს ჩვენ მოგვიწევს კიდევ უფრო გავაქტიურდეთ ქართული ოცნების პარტიის ქალები, ქალთა ორგანიზაციის წევრები და მე მინდა წინასწარ თითოეულ თქვენგან სოფლებში, ქალაქებში, ვინც იბრძოლებთ გამარჯვებისთვის, მადლობა გადაგიხადოთ ყველას სახელით და რა თქმა უნდა, ვინც ახლა გვისმენს ტელეეკრანთან, მათ ასევე მოვუწოდო აქტიურობისთვის, რადგან კიდევ მორიგჯერ არჩევნებზე მოგვიწევს არჩევანის გაკეთება მშვიდობასა და არეულობას შორის და არჩევანი იქნება მარტივი. ჩვენ ყველანი, ქალები და კაცები ამ ქვეყანაში ხმას მივცემთ, რა თქმა უნდა, მშვიდობას, განვითარებასა და სტაბილურობას. ამ მაღალი ტრიბუნიდან, როგორც სპორტის მინისტრს, მეჩვენებან, რომ არის საუკეთესო შესაძლებლობა, ვიცი რომ ეს თქვენი აზრიც არის, მადლობა ვუთხრა და პატივი მივაგო ჩვენი გამარჯვებული ფეხბურთელების მეუღლეებს. ჩვენი გამარჯვებული ფეხბურთელების დედებსა და ბებიებს, იმ ქალებს, ვინც ეს გამარჯვება ჩვენს სპორტსმენებთან ერთად მოიტანეს. მე მინდა დაგკვირდეთ, რომ მომავალში, რა თქმა უნდა, გავაგრძელებთ თქვენთან ერთად მუშაობას ქალბატონი ნინო წილოსანისა და ჩვენი შესანიშნავი გამგეობის და რეგიონული ხელმძღვანელების ზედამხედველობის ქვეშ და მინდა რომ თქვენსავით თქვენს გვერდით მიგულოთ ქართული ოცნების და ქალთა ორგანიზაციის რიგით ჯარისკაცი. სიტყვას გადავცემ ევროპაში ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარეს, ჩვენი ქალთა ორგანიზაციის ერთ-ერთ წარმატებულ და თვალსაჩინო წევრს ქალბატონ მაკა ბოჭორიშვილს. მოგესალმებით, ძვირფასო ქალბატონებო. პირველ რიგში მსურს ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ ყველას იმისათვის, რომ ამ 2 წლის განმავლობაში თქვენი საქმიანობით პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო გააძლიერეთ.
პარტიის ქალთა ორგანიზაციის ყველა წევრს გილოცავთ იმ წარმატებებს, რამაც ახალი ძალა და ენერგია შესძინა ქართულ ოცნებას. თქვენმა საქმიანობამ დაადასტურა, რომ პარტიის ქალთა ორგანიზაციის შექმნა იყო ნამდვილად სწორი და წარმატებული პროექტი. გასული 2 წლის საქმიანობის შედეგების შეფასების გათვალისწინებით მაქვს პატივი წარმოგიდგინოთ პარტიის პოლიტიკური საბჭოს წინადადებები, პარტიის ქალთა ორგანიზაციის გამგეობის წევრების და თავმჯდომარის კანდიდატებთან დაკავშირებით და გთხოვთ თქვენს მხარდაჭერას იმისათვის, რომ ამ 2 წლის განმავლობაში შექმნილი წარმატებული საფუძვლის საფუძველზე გავაგრძელოთ ასევე წარმატებული საქმიანობა მომავალი 2 წლის განმავლობაში. პარტიის პოლიტიკური საბჭოს წინადადებით წარმოგიდგენთ მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ქალთა ორგანიზაციის გამგეობის წევრობის კანდიდატებს. მაცაცო ნარიმანიძე, ქრისტინა კობახიძე, ნინო ლაცაბიძე, მარეხ ნიჟარაძე, თინათინ ხანჯალიაშვილი, თინა ზოიძე, თამარ მურალოვა, ნათია გოლიაძე, ინა კაპანაძე, ნანა ხუფაცარია, ნაირა მარშანია, ნიგარ ორუჯოვა, მაია ცოტნიაშვილი, ნინო წილოსანი, თეა ახვლედიანი, თეა წულუკიანი, ხატია წილოსანი, სალომე ქურასბედიანი, ირმა ზავრადაშვილი, მაია ბითაძე, გრეტა წიწავა, რიმა ბერაძე, ქეთევან ჩარკვიანი, მარიამ ლაშხი, სალომე ჯინჯოლავა, ნინო ვარდოსანიძე, თინათინ ნიბლოშვილი, ბაია კვიციანი, კიდევ 3 ქალბატონი, რომელიც დღეს არ გვესწრებიან, ქალბატონი ელისო ბოლქვაძე, ანივარ მუსოიანი, მარიამ ქვივიშვილი და მე, მაკა ბოჭორიშვილი. ხომთ კენჭი უყაროთ და მანდატის დაწევით დავადასტუროთ, ვინ არის მომხრე ამ შემადგენლობით გამგეობის არჩევის. მადლობა, ვინ არის წინააღმდეგი, ვინ შეიკავა თავი, ასეთი არ არის, ერთხმად მადლობა კონფერენციის გადაწყვეტილებით გამგეობის შემადგენლობა არჩეულია. ახლა წარმოგიდგენთ მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ქალთა ორგანიზაციის თავმჯდომარის ნინო წილოსანის კანდიდატურას თავმჯდომარის თანამდებობაზე. გთხოვთ კენჭი უყაროთ და მანდატის აწევით დაადასტუროთ, ვინ არის მომხრე, ვინ არის წინააღმდეგი, ასეთი არ არის, თავი ვინ შეიკავა. მადლობა კონფერენციის გადაწყვეტილებით მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ქალთა ორგანიზაციის თავმჯდომარედ არჩეულია ქალბატონი ნინო წილოსანი. ქალბატონო ნინო, გილოცავთ. ქალბატონო ნინო, ქალბატონებო, ყრილობის დღის წესრიგის გათვალისწინებული საკითხები ამით ამოწურულია. მადლობას მოგახსენებთ კონფერენციაში მონაწილეობისთვის, დღეს აქ მობრძანებისთვის და ყველაფრისთვის, რაც გააკეთეთ ამ 2 წლის განმავლობაში. კონფერენციას დახურულად ვაცხადებ და მიკროფონს ვუტოვებ ქალბატონ ნინო წილოსანს. მადლობა. დიდი მადლობა, წარმატებები ჩვენ ყველას ერთად და უკეთესი საქმეებისთვის წინ. მადლობა.